მელორ ვაჩნაძეს ციხის რესპუბლიკურ საავადმყოფოში არ გადაიყვანენ. სასამართლომ შესაბამისი სარჩელი არ დააკმაყოფილა. ადვოკატი გადაწყვეტილებას ზემდგომ ინსტანციაში გაასაჩივრებს. მსჯავრდებულის ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად არის დამძიმებული. როგორც ადვოკატები აცხადებენ, ციხეში პატიმარს სისხლის დაავადება განუვითარდა. შეგახსენებთ, რომ მელორ ვაჩნაძე 2009 წლის 9 აპრილს თაღლითობის ბრალდებით დააკავეს. უფლებადამცველები ამ ფაქტს თავიდანვე აპროტესტებდნენ და აცხადებდნენ, რომ ვაჩნაძე პოლიტიკური მოტივით იყო დაპატიმრებული. რამდენიმე თვის წინ არასამთავრობო ორგანიზაციებმა პატიმრის ვადაზე ადრე გათავისუფლებაც მოითხოვეს, თუმცა სასამართლომ არც მაშინდელი მოთხოვნა არ დააკმაყოფილა. საშეახლოების დეპარტამენტის მინისტრი, მინისტრის მოადგილე და ყველა ის ადამიანი, რომელიც არის პასუხისმგებელი პირი, მას არ აძლევს ადმინისტრაციას ერთად მკურნალობის საშუალებას. დღეს სასამართლომ არ დააკმაყოფილა მელორ ვაჩნაძის საჩივარი ვადამდე ადრე განთავისუფლების შესახებ. სასამართლომ რატომ სრულიად უსაფრთხოა არ დააკმაყოფილა ჩვენი მოთხოვნა? რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილებას, სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას ჩვენ გავასაჩივრებთ ზემდგომ ინსტანციაში კანონით დადგენილ წესით.